მისტუმარი და წინ რამდენიმე საინტერესო რეპორტაჟი გავუდებთ. ლუკა კურტანიძე მომავალი თაობის აღზრდით ინტერესდება სპორტსმენ დეპუტატს პატრიოტთა ბანაკის მიზნებთან შეკითხვები აქვს შესაბამისად აინტერესებს რას სთავაზობს ახალგაზრდებს მომავლის ბანაკი, რომელიც პრემიერის განკარგულებით 2014 წლიდან ფუნქციონირებს. მდებარეობა კი უცვლელია, კვლავ ანაკლია, თუმცა ძველსა და ახალ ბანაკებს შორის სხვაობა მთავრობამ პროექტის წამოწყებისთანავე განმარტა. რა აწუხებს ლუკა კურტანიძეს, ამ შესახებ ნანუკა იორდანიშვილი მოგუყვება. რა განასხვავებს მომავლის ბანაკს პატრიოტთა ბანაკისგან? ლუკა კურტანიძე ამ საკითხით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც დეპუტატის მანდატი მიიღო და სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის წევრი გახდა. პარლამენტარი ფიქრობს, რომ პატრიოტთა ბანაკი წლების განმავლობაში პოლიტიზებული იყო და ბავშვებს იქ უმსგავსოდ ზრდიდნენ. კურტანიძე ახალგაზრდებთან ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის ხშირ სტუმრობას და მისი გამოსვლების შინაარსად იხსენებს. სახელმწიფოს მეთაური, როდესაც მომავალ თაობას უბიძგებს და აძლევს მაგალის უმსგავსობაზე, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი უმსგავსობა. მეორე ის არის, რომ პატრიოტთა ბანაკებში მიშა მაგარიას სიმღერებით იწყებოდა დილა და ღამდებოდა ამით. მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს აპოლიტიკური. მინდა რომ თქვენ ერთმანეთ გაიცნოთ, დაუმეგობრდეთ, შეგიყვარდეთ ერთმანეთი, სხვა შორის თხეები და ბუჩქები საკმარისათაა, რომ გამოისეინოთ. ეს არის ყველაფერი თქვენთვის გაკეთებული ამ საპრეზიდენტო პროგრამაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელშიც თქვენი დასვენებისთვის ამ 10 დღის განმავლობაში ხარჯება ძალიან დიდი ფული და მოდი ეს ჩვენს ავდგეთ და დავაფასოთ რა. ეს არის ნაწყვეტი სალომე ჯაშის ფილმიდან ლიდერი ყოველთვის მართალია. ფილმი პატრიოტთა ბანაკში არსებულ ვითარებას ასახავს. გადაღებები ვარციხის პატრიოტთა ბანაკში 2009 წელს მიმდინარეობდა. პატრიოტთა ბანაკის პოლიტიზებასთან დაკავშირებით შენიშვნები არასამთავრობო სექტორსაც ჰქონდა. თუმცა ბანაკის მაშინდელი ორგანიზატორები პოლიტიკურ იდეოლოგიურ კომპონენტს გამორიცხავენ. მათ არც პატრიოტთა ბანაკებით ქვეყნის იმჟამიდელი პირველი პირის დაინტერესება უყვით. ამბობენ, რომ პროექტი ახალგაზრდების დაახლოების მიზნით იქნებოდა და არა მათი აღზრდისთვის. პატრიოტთა ბანაკს არ ქონდა პრეტენზია ვინმეს აღზრდაზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ კონცეპტუალური გაგება ამ პროგრამის მოხდეს სწორად. ჩვენ არ ყოფილვართ იდეოლოგიური გენერატორები ამ ბავშვებისთვის. სახელმწიფო ბანაკი იყო და ბუნებრივია სახელმწიფოს სხვადასხვა წარმომადგენლები ხშირად სტუმრები ესტუმრება არა მარტო მიხეილ სააკაშვილის, სხვა ქვეყნის პრეზიდენტის და მაღალი თანამდებობის პირების ყოფილან ჩვენ ბანაკებში, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ იდეოლოგიას, მე არ მესმის, ეხლა თუ 50,000 ბავშვს პოლიტიკურ იდეოლოგიას უტარებ, სად არის ეს 50,000 შენი პოლიტიკური იდეოლოგიის მატარებელი ადამიანი? მომავლის ბანაკში სპორტული და შემეცნებითი პროგრამების პარალელურად პოლიტიკაზე არა, მაგრამ პატრიოტიზმზე და ნატოში ინტეგრაციაზე ნამდვილად საუბრობენ. ასე ამბობს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის დირექტორი. პატრიოტულ სულისკვეთების ამაღლებაზე და პატრიოტიზმზე საერთოდ საუბრობთ, ორი აზრი არ არსებობს. იგივე იმ მიმართულებებზე, რასაც ნატოში ინტეგრაცია ქვია და ჩვენ ვთქვათ, იგივე უკრაინელი თანატოლები რო იყვნენ ჩამოსულები ჩვენი ქართული ბავშვების და მათი გაცნობა და დამეგობრებაც მოხდა და ჩვენი სამინისტროს მიმართულება არის აბსოლუტური დეპოლიტიზაცია სამინისტროსი და ამ მიმართულებით მივდივართ. უკვირთ კიდევაც იმდენად დეპოლიტიზებულია ბანაკი. სახელმწიფო ბანაკის პროგრამა 2005 წელს დაიწყო. ჯერ პატრიოტთა, შემდეგ კი მომავლის ბანაკი არა მარტო საქართველოდან ყოველწლიურად 2000-მდე 14-დან 18 წლამდე ასაკის მოზარდს მასპინძლობს.